საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი გოგიტა თოდრაძე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდა. Შეხვედრას ესწრებოდა უნივერსიტეტის რექტორი ჯაბა სამუშია. Გოგიტა თოდრაძემ სტუდენტებთან დეტალურად ისაუბრა 2024 წლის აღწერის მიზნებისა და ამოცანების, აღწერის ჩატარების თარიღის, მონაცემთა შეგროვების მეთოდების, მეთოდოლოგიისა და კითხვის შინაარსის შესახებ. Მისი თქმით, სტუდენტებს სპეციალური ტრენინგის შემდეგ აღწერის პროცესში ინტერვიუერის პოზიციაზე ჩართვის შესაძლებლობა ეძლევათ. Სამუშაოს შესასრულებლად განსაზღვრულია თავისუფალი გრაფიკი, ხოლო პერიოდი 2 კვირას მოიცავს. Შევხვდით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს და პროფესორ მასწავლებელს, ვისაუბრეთ მოსახლეობის და სოფლის მეურნეობის აღწერის მიზნებზე, ამოცანებზე, მონაცემთა შეგროვების მეთოდებზე და სტუდენტებს შევთავაზეთ აღწერაში ჩართვა და შესაბამისად დასაქმების პერსპექტივა.